ადგილებში იგებმა ბათუმის ბათუმში საბავშვო ფესტივალი საფხოლის მელოდიები გამართება ჯავის განათლებისა და კულტურის სამინისტროს მიწვევით ფესტივალის მუსიკალური სტუდია გვირილა ეწევა დიდი გამოცდილების მქონე სტუდია ფესტივალზე ახალი პროგრამი წარსდგება თუმცა ძველი მელოდიებიც აღერდება ფესტივალი ბათუმის დრამატულ თეატრში გამართება მასზე მიწვევლები არიან აჭარის მიუსაფარი ბავშვთა სახლის აღსაზრდელები ასევე ბავშვების სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან ფესტივალის მონაწილეობას მიიღებენ გივი სიხარულიძე გია ჯაჯანიძე და სხვა ცნობილი სახეები ბავშვები ძალიან დაიხარჯებიან რომ კარგი წარმოდგენა უჩვენონ დღესაც ახლა რეპეტიციები მიმდინარეობს ჩვენ დარბაზში და მე ვფიქრობ რომ მაყურებელიც როგორც თბილისში იყო ძალიან კმაყოფილი და ხტოვანებული აი ასეთი მაყურებელი დაგება ჩვენ ბათუმშიც დღეს ჩვენს მოსასმენად მოდიან ბავშვები ბავშვთა სახლიდან და მე ძალიან მიხარია რომ მისთვის უნდა ვებღერო დღეს მე ძალიან მიხარია რომ ბათუმის სცენაზე გამოვალ ჩვენ დღეს შევასრულებთ ვესაიდის ისტორიის ნაწყვეტს გეპატიჟებით ყველას Se den cargo un restaurante que